გარკვეული შემოდგომა მოხდა. მაგრამ ამასთანაც ხუთაშორის ამ რომანთან დაკავშირებით ძალიან ზუსტი და მტკივნეული ფრაზა თქვა ქალბატონმა თამილა ლასხიშვილმა. ჩემთვის ყველაზე მტანჯველი ის არის, რომ როგორ ხდება, რომ ქვეყანაში სადაც ამდენი იწერს პირჯვარს, ამდენი ალაზაკი როგორ დარჩება. ახლა აი ეს არის, ჩვენ გამოვდივართ იმ უღმერთობის ხანიდან და ერთბაშად ღმერთამდე მისვლა ძალიან ძნელია. აი ერთი ამოცანა ქართველი ერის წინაშე დგას. ის უნდა გახდეს ღვთისმოსავი. მე არ მინდა, არ ჩვენ არ გინდა და არავის არ უნდა. ესე იგი, თვითონ განგებას ღმერთ დაჭირდეს, ის მოხდენა, რას ვთქვათ, 1099 წელს მოახდინა, რომ საბოლოოდ გამოეფხიზლებინა ქართველი ხალხი. მოხდა ცელჩუკების შაქია შემოსვლა, წარღუნასავით, მეორე ჭირი, წალდიდობა, რაღაცები და ვერაფერმა ვერ გამოაფხიზლა ქართველი ხალხი, მემატიანე წერს დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი. ყველა ამ ამბობდაო, ჟამთა ვითარების გამო ხდებაო ეს. ესე იგი, თვითონ რო უზნაოდ იყო გადაქცეული, ამას კი არ აბრალებდა, გარდაკენა ჰქონდა მიზეზი. მიზეზი. და მაშინ კი, ესე იგი, ღმერთმა შეძრა საძირკვლებიანად საქართველო. მთელი ქვეყანაო, დაანგრა ყველა შენებულებაო. ე მაშინ დაიწყო დიდი გამოხდილება და სხვა შორის იმ წელს მივიდა ტახტზე დავით აღმაშენებელი. უცნაური რაღაცა არის ახლა ეს. ამას სხვათა შორის ესე იგი არ უნდა ასე რომ თქვა ზოგიერთ მათეისმა ირონიული ღიმილი გადაიფინოს იმაზე ტუჩებზე რომ ახლა მას წამს ესე არ არის ესა. ესე არ არის ესა. ეს და ამიტომ სამ ღმერთმა დააჭიროს საქართველოს იმდენი გაჭირობა უკვე კი ნახა, უნდა გამოფხიზლდეს. უფრო დიდი ღმერთმა დააჭიროს გამოსაფხიზლებლად. ისტორიული რომანი. ასეთი იშვიათი რამ ჩვენს დროში. ასეთი მძიმე და დაუფასებელი შრომა. დაუფასებელი, რადგან ამ ერთდროს წიგნიერ ქვეყანაში ამდენი საშოვარზე გასული უწიგნური შეკრჩა ხელში. დღეს ძნელია იმის გაგება და იმის მოთხოვნაც, რომ ხორცის გარდა სულსაც სჭირდება გადარჩენა. სულის თავშესაფარი კი ტაძარი და წიგნია. სხვა არაფერი. ისტორიული რომანი ის სინათლეა წარსულში, რომ გვახედებს და ბიბლიურ ჭეშმარიტებაში კიდევ ერთხელ გვარწმუნებს. ქვათაცვენის შემდეგ უთუოდ ქვათაშეკრება დაიწყება.